შენც გაგიმარჯოს, თქვენც გაგიმარჯოთ. სალამი. წყალი მოვიდა და ჩაუშვი. დაიცადეთ თვალები გაგიწმინდოთ. კარგად დავიდახოთ. ეს ზედმეტად შემოვიცი, ხა წყალი რომ მოვიდა შემოვიცი, მაინც ჩავიდეთ ხო ამით. მაგრამ ვაი დედა, აშკარად ზედმეტია. აი, ყოველეთი დაიგივეთ. არ დამინდა. ძაღლებს უთავდებათ პური. როგორ ბლიჩები ვლავაჭრე. ვაი დედა. ნამდვილი მისა დღის საჭმელი რაა. ჯამში ჩაუბობ და ისე ვაჭმევ ხაბათ. მერე წავიდეთ და მაღლა გავაგრძელოთ. ჭორაობ. აი, მოურეცხე. რა იყო, აბარ გახსოვთ? ხო რა არის? ქოშირო ნინო. კარგი ქალო დამანებე თავი ცოტა ხალი. ქოშირო ნინო წვენი გადაასხა. აი, ეგ იყო ისე მუქად და დაჩენილი თეთრი როა და მაინც. ხოდა გადაანთქილოდე კინაღამზე დაპასხა. აბა ეხლა რა ვიცი, ბა დადგებით. თუ ესე უნდა. ვიცი ვიღაცა მირეკა. ოპას, ეს. პარკების ჭრიალი არ მიყვარს ტელეფონთან. აი, რამდენი ხანია ქვეზე მეტი არის ეს ისინი გვაქვს. აი, ხმელი არ არის. ბილიანა. არც დაუბებული და არც არა. ეს უცოტა ადრე ვინახავი ხი, მაგრამ აღარ იქნებოდა. ანუ ხა ეს უნდა საუბრო თავის ფეთ შეჭამს. პარკში იყო უბთად იყო. მაგრამ ხა, მაინც რო ვიცი რო ამის თვეზე მეტია. აი, ესენი უკვე ზანთაში არაფუჭდება ხოლმე. ეხა უკვე გაცხა. უკვე შეეწყო. არ გიგიეთ, ეგ ხვა. მოგეჩვენა. ესეც ფუმფულა არის, ოღონდ. ფუმფულა, ფუმფულა. შენ ერკვება ზიარი. პური ბაქ მოზელი. ეხა ჩავძელ უკვე. და დახვევთ ალბათ 1 საათ დახევაში. დავიწყებ გამოცხობას. საერთოდ აღარა გვაქვს, საერთოდ. ვაფშე. ყველაფერი გავედით ყუაზე, სუპია ყველაფერი. ნინოს ახლა ავალდავ კითხავ რა გავაკეთო. გუშინ კითხვა რო გრეჩი ხარ,ინდა ხარ. გრეჩი ხარ, კანფეტივით არის ერთი მაგათთვის. რაღაცაც კიდე გვინდა. ხო და წავალი ხა და მე იმას ვკითხავ რა გვინდა. მარე მოფიქრებული გავაკეთო ვირჩევდი. ოი. საერთოდ შეყრა შეიძლება, წყალი მოვიდა, ხელთა სავსები არ აქვს. შევაერთ. აი, მხელები უნდა მეტკინოს. მეტკინოს კი არა და მეტკინა. აა, თითები მომწვა. ჩი მოლაბოც, წერტილი მოკიტანე. კიდა. აი, მე გამოთრეულან, ისინი გამოთრეულან უყურეს იმაში, ქერში ზის. რა დებილია. იმ მეორემაც დაყარა, ხო იცი? ხოიც, აი, რო შეჭამა კი არა და რო დახოცა და რა ვიცი, მესამე დღეა იდეალური დედა არის. ანუ ეგ პირველ ჯერზე მოუვიდა რა. დაიც ერთ წამი კუდას უჩავყარო და მერე ჭავით შემოლაგოს. სურა ნახევარი, შენ ნახევარი აგი ბებრუხანა როაგი. ბებეშვეძახი. არა და ჭკიანი ტუპი.
გუში კინა ამ გადამეკეტა და კვდაუშ. მაგრამ ესე რომ ვაკეთებ ხოლმე. მერე. ისეთ რაღაცებს აკეთებს ხოლმე გარეთ რომ ან ხალხს აშინებს ან ბავშვებს ხოლმე წარმოვიდგინე რომელიმე შეიძლება უკმინოს ისევ გადმომეკეტა. დაიცე ხლი იქნება გამშხლას თუ აიქ. ბევრ წყალი დავასხი და ამოწურვა საჭირო. აიგე ბიჭო. რაღაცნაირი ამინდია უსიცოცხლო. აგე იმისთვის სიცოცხლიანი რო არა ჩუმდება. რამდენიმე ხანში გუში მამაშვილმა მოილაპარაკეს, აი ეს ადგილი გვაქვს, აი ესე. ანუ ბლოკები და იქით რაღაცები რას შებინავებული და ესენი და გამოვიტანოთ. მე მგონი ესაც ხო თუ ეს. მოკლედ. საკურთხლე გადმოვაქვს აქეთ რა, ხა გამოვიტრე, გაიგე ღარეტევია და აქეთ უნდა გადმოიტანო. ხო და კუდა უკაცრავად გავივლი. კაცებში ვხედავ ხო ნაჭამი აქ უნდა შედაუყარა სავარაუდოდ. კი, ვენიურად არის. ხა განახოთ ესე. ეს. ე, დებიებო. აი მე ჩაკალილო. აი მე შენ გენაცვალე. ესა ნახეთ. ესა ნახეთ რა, ესა ნახეთ. ნუ ფართხვალეთ რო ჩაგაქვა. რა უჭიმო პატარა. არ მიკვირო. ასაცრელი არ გავხდე. მოდიაკ, მოდიაკ, მოდიაკ. აი მეს ნახეთ. ესა ნახეთ ერთი რა. ეს ფუმფულა და ეს ცხოვრება ნახეთ რა. შენ გენაცვალე. შენალა საყვარელი ხალ ფუმფულა. მაიცა რა თადმინი ხალე. უკულე უკულე. მე. მე მიყურეთ ხალხნო. აი ეს როგორ შეიძლება არ გიყვარდეს. აი ეს როგორ შეიძლება არ გიყვარდეს. ნახეთ ერთი რა ცხოვრება. მე. გაკოცე. გაკოცე. მოჩვერდი. მოჩვერდი. ახადე. აჰა, შენი იყოს. აკეთას არა ხთი. ხეთა ხელ შეუხებელია. ე, საწყალო. არც ამისები დაგებგვა ნეშენა. ვეი, ვაი, ვაი, უნდილო. როგორ გშიებია, ჩებოლა ამასო. ო, შქმერული? იყივლე 1-2 კვირაც. ფუ. სონიაკ თამოხებს. სკავა გავა ალაღლაღუთ. ეს თავზე წავიდით მაღლა. მინოს რა უნდა რაღაცაზე მეწახოს. რა უნდა, რა დარჩენია. ჭურჭელი რომ დავდეთ ხუბარი არა იყოს. ჯერ იმას ვიზავ. იმას ვკითხავ რა ვჭამოთ მე, რა ვჭამო კი არა და საჭმელი რა გავაკეთო და ჩამოვალ და მე თან გავაკეთე, თან მივირთმევ. აი ესე. ყვავილები დავტო გუში გარეთ და თან ვნანობდინე და მე კი ხო არ გავაფუჭე და ნახეთ. არ ვიცი რამდენად ჩანს, ხო ამოსულები არის. აი აქაც ამოსულები არიან. გუშინ მოვწ. ესე იგი 1-5-6 დღეში ესე ცამოვლი. ისე რომ მინდა რომ საღდგომოთ რაღაცა სილამაზე შემოვიტანო აქ. არემარეში ტერიტორიაზე. აი ესე, აი ეს სადღაც აქ. ფუფ. მიუხედავად იმისა, რომ ზეთის ხილის ხეს ყოველ დღე ვადევნებ თვალყურს, ხო ცოცხალია, ხო კარგად არის, მაინც სიცოცხლის ნიშანწყალი არ იყო. ნუ რო გადავქეკავ ხოლმე და ვიმედოვნებ ხოლმე, რომ რაღაცა არის, წვანეთ არის. მაგრამ გასკდა და ძალიან შემეცოდა. აი,
შემეცოდა კი არა ძალიან დამინანა ერთი რაღაცა ყირის ყირას გამო გაფუჭდა და მითხეს რომ ზეთის ხილი ძაღლია ანუ ადვილად ხარ არ მოკვდება აი ხლა უყურეთ აი მას გადავქეკავ და განახებთ რომ წვანია ცოტათი რომ ძალიან არ დავაზიანო რა აი სველი აშკარად სველი აი აი სველი მაგრამ არაფერი არ ეტყობა აი ეგ გასკდა ნახეთ რა ფხელა ბზარი აქ აქ გასკდა და აი აქაც აქვს ეს ძველია თუ ახალი არც მე მგონი ძველი იმიტომ რომ გამომშრალია ძალიან რა ვიციებ ვი ვი დიდი მუშიტი კიდე დებილ აი ქაზის მარტლზე მთელი ღამე შიგადა შიგეტობა კოშმარებს ანახავს ხოლმე იმ ხელას დაიკივლებს ხოლმე იმ ხელას რომ ის არის ფანჯრიდან ჩამოვიდე ეგევე მივასიკვდილო გავიხატო ეს თორეზე მეტია რა და გუშინ ეს თმა როგორც გავიკეთეთ მე და ნინო მისე ვისე მაგ შემორჩენილი ვაი ო გოგონი გამობძანდი გარეთ თავის ტერიტორიაზეა ნო ნო თუქანა გოგო თუქანა გოგო აი მე როგორ თუქანა გოგოა აი ნე იყავი მათ ვაი ნინო ჩაუწიე რა ვაი წინაზე რაც მოგვივიდა ჩაუწია მაგრამ ეს არის ის მოდა მაინც შტატივი სადა გვაქვს სად არის შტატივი ჩემ ეხლა რა ეს პერიოდია ფეხებს რო იბოცკინტებ ეხლა ფატიმე ტყვის არის ბოცკინტიო ადე ქალო ორ წამით გადავდო. ვიდა. პური გამოვარდა. ისე ვარ ტიქში დიდი. რატო დასვი? არა. აი. არა. წუთი წამეწია და რამდე პროცენტზე? 19 ის რო გამოჩნდა. ხო, ეტყობა იმას რო ეჭირა, განაცდა ტენა. ვაი მე ბოვედი, ბოახციეთ. ფეხებს რო იბოცკინტებ, რო არ გინდა რა. ხო არ გიდათ ხოლ, არც მიარ. ხო და ეს, არ მინდა და ნუმინდა. ნინო, ეხა შენთან ერთი კაი საქმეზე მოვედი. ერთი ვიცი. საჭველი რაც ვითხარი, უნდა გავაკეთე ესა და. აი სამგავა ჩამოგიშალა. და მეორე რა გავაკეთო? ერთი გითხარი, ის არ აქვია. რა ვითხარიობა? თუ გახსოვს, ესე იგი, გინდა. თუ არ გახსოვს, ესე იგი, აზრი არ აქვს, მე გავაკეთე მაინც ჩიჭა. შენი არ უნდა დამეხვალაღე, ორი და მაგრამ ისე სახელი დამოუწყო. ხო, გრეჩი ხა? გრეჩი ხა და გავაკეთე? და. კონსტო გვაქვს? არა. უშენ დაბიჭო. კი, ხოლო, აი, ნუ ირა კარგად დაიხვალაღე, აბა შენდეგ დამიშვი. მაგრამ ეხლა უნდა ჩამოვივარცხნა და აი ეგ მეყარს ხოლმე ივარცხნიან ხოლმე რაღაცნაირად და აი ძალიან ძაგა ეჩა შენ ის კარგად მომზადებული ვარ ქუნა შესასვლელად გაწეწილი ეხლა ჯოხებობიცი კი არა და ცოცხი და წავედ აი წავედ მაგნოლიაში ეი პრემიერია ეს დაივარცხნა არა, შულო, კუხუნა შინო შევიდეს, არქაჯივი თუ არ შევდო. არა, მე ვამბობ აი ეს სადმე წასასვლელად შეგიძლიათ აი ესე გაიკეთოთ თავისუფლად. რო დაიძინა ეგე უფრო ის არის. დაბა, დაიცა უკან როგორ აკეთებდა. ნუ გამიც კარგად აგაკ. დაბა, როგორ აკ. შენი, ხო შენი. შენი ელარულია. მარტო შეიკარა. არა, უნდა შევიკრა ხო. არაფერი არ გამიკეთებია, აი ესე ვქენი. აი ესე. აი ესე. ესე და ეს რო თავისით ეხება, ხო? იცი თან თანატრიალებ აი ესე.
და მე აქაც დაიხვა. აი აი ეს აი ეს. აი ეგრ გავუკეთ. და ერთ შესნი შეიკან. იმ სიგზია ნიკოფსიდან და რუბანდამდე. უშოთ აი კითხე. რა იყო ნიკოფსია და რა იყო და რუბანდი? ეს რა მამამ როგორ აღხსნა? მე მითხარ ნიკოფსისა და რუბანდი რა და დავი თამაში ნადბელზე კითხულობდა და ხა ფიქრობდი როგორ ამეხსნა და და გავწელეთ რომ მაგ დროს მოვსვიყავა სპეციალურად და мама ჩაერთო საქმე. მე გავირიდე. ითო ეხლავდეთ თქვენ. ხოდა შენი რაღაცა თავხსნა კაცო მე. ეძალა მეთქა. ეძალა მეთქა და ხა მეორე საჭველი თქვი. მეორე საჭველი რა ვიცი? მოდი თავში. მე რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი. მეორე საჭველი. ფიქრობ, პური ცხონა გამომაცხო და მაგრამ აღარ მინდა ის ცომთან ის დაჭრილი ხინკალი ხარ გავაკეთო. კი, კი. კი. მაგრამ რომ ეზარება? აი, და ბევრი სუნელი ვიყავდა. აი, ისა არის შეთვის დაჭრილი ხინკალი, აბა, რა ბევრი სუნელი. სუნელებიც უყავი ცოტა. დაჭრილი ხინკალს გუკ. რა სუნელები უნდა უკო? დაჭრილი ხინკალს. დაჭრილი ხინკალი არის ცომები რო ყრია ცოტა წვენში. ბაბას უკეთებ. ხა და მაგ ცოტა წვენში ჩაყარე ის. რამე ის. აჭიკა რამე. ხო, კარგათი. არ შეიძლება, შეიძლება. ეხა შეერთებში შეგიძლია ჩაიმატო რაღაცა მე, მაგრამ ეხა აჭიკას რა უნდა, გოგო დაჭრილი სადა? აჭიკა ეთქის. ეს ნახე სადამ დიაბადულ სულ გადასაფარებელი რა არის? ეს ისა სალათის ფერი კი არ გამჭირვალე სადა? ეხლა აქეთ არის ძე რაღაცნაირი. არა უშავ გასწორდები. გამოსაცვლელი ეს მაინც. მაგრამ დაჭდება არა უშავ ეტობა სულ აქეთ როს ხეთხართ ხოლმე და გადმოწევთ აი ეს ხელ როგორ მეზარებოდა. კი და მეძინებოდა. პირველი საათი ხდებოდა რომ იონი ეკიჭრა ისე მეცადინეობდა. ხანიკ დავწი, ხანიკ დავწი, ხანიკ დავწი და მე ვსიომი. გორი დილას კი დაამთავრა მოასწრო. მე მოასწრო. დაწვა ისიც. აი მე აი ეს ვირუსებია მოდებული მთელ სოფელში. მთელ სოფელში. ბახში, სკოლაში. ალბეთ სკოლაში ერთი 9 ბავშვი იქნებოდა. ხო და დღეს ეს არ ცოტა ცხვიში უჭერს მეც ამასაც დავტოვე სახში თან ლაშასაცაც ნოწასულიყო და ვერ ამოვიყვანო მეო და რადგან მე პური მქონდა დაწቀბული მაგ დაწቀბული და ეხლა უნდა ჩავზილო და სადა მივალაგ მოვალაგე მზად იქნება უკვე ამასაც ხობად მოკლედ მე ვერ წავითოდი ამიტომ დავაგდეთ სახში დღეს. ხო, ნუ მოკლედ. ერთი ვიცით გრეჩი ხატა, რაც შეიძლება გზადაგზა მოგვაფიქრდება. გრეჩი ხატა ის გავაკეთე და ჭრილი სუპი მეთქი. და ჭრილი სუპს გავაკეთე. და ჭრილი ხინკალი. გუშინ ერთი კომენტარი დაიწერა. თუ შეიძლება იმაზე რომ ისაუბრო მასწავლებლების უფლებობაზე და უფრო სწორად მასწავლებლებს რო ბავშვებს რო მეტი უფლება აქვთ მოკლედ. ხო და რამდენიმე ხრის წინ არც თუ ისე ძალიან შორს პატარა ის გავაკეთე, ანუ დიდად არ მინდა რომ ჩავეფლო მაგ იმაში თემაში. რადგან მე ყველა სხვადასხვა აზრი აქვს და მე დამიჭიგავი შუ ხდება ხო და ჩემი აზრი რაც არის, აი ქაკი არის ლიკი და მაწუხებს. ის არის რომ კი კომენტარის ავტორის იმას ვეთანხმები მოსაზრებას რომ კი არ არის ცუდია. იმიტომ რომ ცუდი არ არის რომ უფლებები ასწავლეს ბავშვებს, უფლებები მისცეს ბავშვებს. ძალიან კარგია. მაგრამ ის დაავიწყდათ რომ ამ უფლებებთან ერთად მათ აქვთ მოვალეობა.
იმის უფლება რო აქვს სიტყვაზე რაღაც არ მოეწონება და არ იქაწავიდეს, უჩივლოს მასწავლებელს, უჩივლოს მშობელს, უჩივლოს, ну, მოკლედ თავის უფლებები გამოიყენოს. ისავი წდება, რომ მოვალია, რომ უნდა იჯდეს ჩულად გაკვეთილზე. რომ არ გამოიყვანოს მასწავლებელი თუნდაც მწყობრიდან, რომ მე ან ხმას არ აუწიოს მასწავლებელმა რაღაცა და მე იმან არ გამოიყენოს, რომ აბულინგებს, ეს სიტყვა ხო უკვე ძალიან მოდაში არის, აბულინგებს. მაგრამ იმას არავინ არ კითხულობს. ის მასწავლებელი რა დონეზე ყავ გამოყვანილი იმ ბავშვს მწყობილებიდან. და რატომ მივიდა იმ დონეზე თუნდაც რომ დაუყვიროს. ეგრას წუყურებ ხოლმე ხარ და აი ისე რომ რაღაცას რომ იქცე ზოგ ისე იქცევა ხოლმე რომ აი მე კიდე კაი რომ მასწავლებელი არა ვარ, თორე გეფიცებით ციხეში ვიჯდებოდი 1-15 ჯერ მაინც. 15 ჯერ იქნებოდი გამოშვება. არც ვერ გამაგდებინებდნენ ხელთან. ხო და არ მივესალმები მაგას. მივესალმები იმას, რომ კარგია. რომ ბავშვები დაინტერესდნენ, რომ რაღაცის უფლება აქვთ და რაღაცას ცდილობენ რომ გაიგონ თავიანთ უფლებებზე. ეგ არის კარგი, იმიტომ რომ ამ დაინტერესებასთან ერთად სხვა რაღაცა გადახვევებიც არის ინტერესის სფეროები და ისინიც აინტერესებთ მე და მოკლედ ზოგი რჩება იმაში, ზოგი სხვანაირად და ცუდად იყენებს და ეგ ცუდია. და ეს ხმამაღლად ჩემი აზრით, ეს ხმამაღლად არ უნდა გაეცხადებინათ ის, რომ ბავშვს უფრო მეტი უფლება აქვს. ანუ იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა დააძალო. არც არა ვინაძალებს ახლა, მაგრამ ერთადერთი თუ არა სწავლობ მე ჩემი აზრით, ბავშვი ვალდებულია, რომ არც მასწავლებელს ჩაუშალო გაკვეთილი და არც იქ მყოფ მოსწავლეს, რომელსაც უნდა სწავლა. და დღეს ეგ ძალიან ხშირი. ძალი. ეგ არის ცუდი. მოკლედ არ მივესალმები მაგას. თუმცა რასაც უყურებ, რასაც ვხედავ, ვხედავ თვითონ, რომ იმ თაობაშიც სიზარმაცეც იყო ხოლმე, ისიც იყო ხოლმე, იყო ბავშვი, რომელსაც ძალიან უნდა დასწავლა, იყო ბავშვი, რომელსაც ეზარებოდა, იყო ბავშვი, რომელსაც არ უნდა და ეხლაც არიან ეგეთ. მაგრამ ეხლა მეტი შესაძლებლობა აქვს ბავშვებს, რომ განვითარდნენ, ვიდრე ჩემ დროს, იმიტომ რომ ეხლა ელემენტარული ინტერნეტი არისო. ეხლა გაკვეთილების ნებისმიერი რაღაცა, აი ქართული იქნება თუ არ ვიცი აი რა იქნება, ისტორია თუ ყველაფერში არის ჩართული ინტერნეტი, უნდა მოიძიო, უნდა რაღაცა სხვანაირად ისახნა. ან ძალიან ბევრი რესურსია მისთვის, რომ ბავშვმა ისწავლოს, ბავშვი წახალისდეს და ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს ამ დროში, რომ ბავშვმა კარგად გამოიყენოს ეს ყველაფერი. ვისაც უნდა, რა თქმა უნდა. ხო და სულ ვამბობდი ხოლმე, ხლა იმდენი რაღაცაა პროგრამები, იმდენი ტრენინგებია, იმდენი რაღაცაა სკოლა, იმ ჩვენი სკოლა, მე ხა რასაც შეხება მაგ თორ ყველგან ეგ იქნება. ბავშვს აი აძლევს საშუალებას, რომ მოკლედ აი გაშალოს ფრთები, ოღონდ მართლა. ჩართული არის ყირაზე დგანან, დირექტორიან მოადგილია ყველაფრიანად, რომ ოღონდ ბავშვმა რაღაცა ინიციატივა რაღაცა სადოს, პროექტებია ისინია, ესენია, მოკლედ, აი ძალიან ბევრი რამეა. ჩამოგიყარე ხა მაგედა. და ეგ არის იყო, სად იყო ჩვენ დროზე. მოგცენდნენ. ჩვენ დროს როგორ ახლა, ხო, უბრალოდ აი მე რო სკოლაში დავდიოდი, ეს იყო 93-დან 2004-მდე. მაგ პერიოდში, ну, ის პერიოდია, რომ დაიწყო ნელა ინტერნეტის შემოსვლა. არიყო ასა, სად იყო? ეგ კი არა, ჩემ მეზობელს დიდი ტელეფონი ჰქონდა, დიდი ანტენია, ისადაც დაიჭედა ყურს რომ უნდა დაგედო და ის დაგქონდა ხოლმე, რომ დაიღლებოდა ერთი, მე მეორეს მოგქონდა ხოლმე, ძიმე რო იყო. აი, მაგით რო ბლატაობდით ხოლმე. და ეხლა ძალიან მეტი შესაძლებლობა აქვს მოკლედ რა და ეგრო ჩემ დროს ყოფილიყო. აუ, არ ვიცი, აი იმდენად წახალისებულები არიან ეხლანდელი ბავშვები, რომ ისწავლონ, რომ ჯერ მარტო წიგნით, ჯერ მარტო რვეულებით, ჯერ მარტო გაძლევს სკოლა უფასოდ ყველაფერს. სად იყო მაშინ? იყო რაღაცა შავ-თეთრი წიგნი. არც ერთი ნახატი არ იყო იმაში, რომ წახალისებული ოდო გადაგეშალა ცოტა ხანი ნახატისთვის გეყურები. ეხლა პირიქით.
ათას რაღაცას ცდილობენ რაღაცა მომწონს და ძალიან განვითარებული ბავშვები არიან, ძალიან მაღალი ინტელექტის მქონე ბავშვები არიან, მაგარი შესაძლებლობების ბავშვები არიან, მაგარი თაობა მოდის. მაგარი თაობა მოდის, მაგრამ ერთადერთი რაღაცა რაც არის, ეს მარტო ბავშვებსა და მოსწავლეებს შორის არ არის ესა. რო დაიწყენენ ხოლმე ხლა რა თაობა მოდის, იმიტომ რომ პატივს არ ასცემენ და რაღაც არ. აბა დიდი თაობის ისინი დააყენ ერთმა რომ ის შესაძლებლობა შეჭავენ ერთმანეთს. აქ ეს თაობა და ის თაობა არ არის. ამ თაობაშიც იყო პატივის ცემა, იმ თაობაშიც იყო პატივის ცემა. ამ თაობაშიც არის. მომავალშიც იქნება. ვინც იცის. ვისაც გააზრებული აქვს კულტურა და ზრდილობა. ეგ არავინ არა თქვას, რომ აი ად ადრე სხვადასხვა იურთიერთ, ადრე პატივის ცემა იყო, კი. უბრალოდ არ იყო ესეთი მაშინ სხვანაირი ურთიერთობა იყო, ერთად ვიყავით, ის ვიყავით ერთმანეთთან, უფრო კარგი ბევდროს ვატარებდით, რაღაცა სხვანაირი იყო, მაგრამ ეგ იმას არნიშნავს, რომ ხანდელები ერთმანეთს არ ცემენ პატივს. თუმცა სითამამე და რაღაცა უფრო მეტი აქვთ ამ თაობის მოზარდებს. ყველაფერში, სწავლაშიც, გარისკვაშიც, ყველაფერში. მაშინ არ იყო, მაშინ უფრო ისწავლე გაკვეთილი დაჯექი, ვсё გეყო. ანუ აღარ ცდილობდი იმის იქით რაღაცა გაგეკეთებინე. ეხლა არის მაგის საშუალება და მომწონს ეგ, რომ აქვთ ბავშვებს მოზარდებს განვითარების უნარი, რა თქმა უნდა, ვისაც უნდა და შესაძლებლობა გქთავაზობენ, რომ აჰა, განვითარე. და იმ უფლებებს რო იცის, რომ აი ადა ეხლანდელმა მოზარდმა რო იცის, რომ ერთ წამინდა მასაც ვიტყვი და ერთ ეხლანდელმა მოზარდმა რო იცის, რომ კოკი გაგპუტა ვიცოდე. რო აქ უფლებები შეუძლია რო ვიღაცას უჩივლოს, რო ის იმას თუ შეავიწროვებენ. ისიც იცის, რომ ის მოვალეც არის, რომ ლაპარაკო. ის ორ როგორც კი დავიწყებ ამ ყველაფერს. მოკლედ. არ აქვს მნიშვნელობა თაობას. აიქიდან თაობა აქამდე. არ აქვს მნიშვნელობა თაობას. რომ შეადარო ერთმანეთს. იმ თაობაშიც იყვნენ, ამ თაობაშიც მომავალშიც იქნებიან, კარგებით, ცუდებით, ზარმაცებით, ისეთებით, ისეთებით. თავარი არის ჩემი აზრით შეგნება და ადამიანობა, იმიტომ რომ რომელსაც არ აქვს შეგნება და ადამიანობა, ის გამოიყვანს მასწავლებელს წყობრიდან სპეციალურად, მერე წავა უჩივლო. იმიტომ რომ იმან არ იცის, რომ ის მოვალია, რომ თუ არ იცის გაკვეთილი კარგად, ის ეგდოს მაინც გაკვეთილზე ჩუმად. ეგ არის. ეგ არის პროვოკატორი, რომ ვიღაცა წამოაგოს რაღაცა და მერე ჩემი უფლებები, ჩემი უფლებები. მაგრამ ადამიანს რო ბავშვს, რომელსაც აქვს შეგნება, ზრდილობა და სულ სიტყვაზე არც იცი ცოდეს ის ერ გაკვეთილი, შესაძლებლობას მისცემს მასწავლებელს ჩაატაროს გაკვეთილი და პატივისცემა დაიმსახუროს იმ ბავშვმა, იმით რომ კი რაღაცა შეიძლება არ ახარ წარჩინებული და არ შეგიძლია რაღაცა და რაღაც, მაგრამ ის შესაძლებლობები რაც აქვს იმოვალეობას ასრულებს. ყოფნის ადამიანობად გაგება იმ დონეზე. აი ეს არის ჩემი აზრით ყველაზე დიდი პრობლემა, რომ არ უნდა შევადაროთ თაობები ერთმანეთს ადამიანობით და იმეებით. იმიტომ რომ იქაც იყო ჩემი აზრით, აქაც იქნება, უბრალოდ სხვანაირად ვითარდება, უფრო სხვანაირად ჩანს. აი როიტყვიან ხოლმე, რომ სად იყო ჩვენ დროს ეგეთი ამბები. აი გაგიგიათ სადმე, რომ აი მაგალითად ამან ის მოკლა, იმან იმას პატივი არა, სად იყო, როგორ არისო. უბრალოდ საშუალება არისო ის, რომ ის გაგეგო მალე. ეხა არის, სადაც რაღაცა რო მოხდება დასალიერში, იგეთ ინტერნეტის საშუალებით, ხო? მაშინ ვერ იგებდი და გეგონა რო არისო. თუ როგორ არისო? ყოველთვისაც იქნება ეგ. სიბოროტე და ისინი. ეგ არა აქვს ნიშნ არ მიესალმები მოკლედ იმას, რომ აი ამ თაობას აბა
თაობებს შორის ცვალებადობას ადანაშაულებენ იმაში, რომ ეს თაობა უფრო ცუდია რაღაც. ადრე რო სადისტობები ხდებოდა, მე მგონი ახლა არც და ეს იზრდება. ეს სიტყვით ესე რა, ადამიანი უნდა დაიბადოს ადამიანად. უნდა ჰქონდეს შეგნება და ადამიანობა. შეიძლება ისწავლო მაგიების მართვა და გამოყენება. მაგრამ ვფიქრობ, რომ ადამიანობას ვერ ისწავლი, თუ თავიდანვე შენში არ არის. შეიძლება ზოგმაიც ამბობს ხოლმე, რომ აი ამაში ადამიანობა არ არის, აი ამაში ეს რა ადამიანი, ეს ცივსისხლიანი, ეს რაღაცა, მაგრამ რაღაც მომენტში იმასაც გაღვიძებია ის, იმასაც ჰქონია თურმე ის უნარი. ანუ სიტყვითაც შეიძლება რომ ჩაკლა ადამიანში ის ყველანაირი კარგი, გაუღვიძებელი კარგი. ასე რომ თაობათა შორის ომები არ მომწონს. მირეკავდნენ და გაითიშა. რა გინდო დაბა ხო თქვი? შენ ვერ ყოფილიყო სკოლაში, როგორ უნდა დაგენიშნე ეს კაპოცი? ნო, ერთადერთი პრობლემა კიდე. ვიცმებდით, დავიფარებდით, კურტკია ქუდია ყველაფრიანად და მივდიოდით კლასელის სახლში. ماشي. ერთადერთი პრობლემა კიდე. რობო მოვიდოდა ხოლმე, ეს არა ისინი უფრო. როისა, აი გაკვეთილები დამავიწყდა და ინიშნე რა. ერთხელ ჩავაცვი, რომელი იყო? ბარბარე. იმდენჯერ დავი, ჩავაცი, აბა მე უთხარი წადი. აღარ დაგინიშნავ და აღარასოდეს მეთქი არ დავინიშნა, იმიტომ რომ ეგ გიქვეითებს პასუხისგებლობის გრძნობას. ხუნეში თუ რა მოვიდა ეგ 4 თითკა ცოტა ზემოთა ცხოვრებს კლად. მე გედახავ, შვენივრად ინიშნავთ. ანუ ვალდებულება გადმოვიდა ჩვენს ხარეს, რო ისა დანიშნავ რა უცბად. არა, ამასაც უთხარი, გაგიშვებ კლასელთან ფეხით, თუ შენ თავ შენ არ მიხედავ. შვენი არულად ინიშნავე. ხო არის ეგ? მე ისევაც ბლოკი არ დაროქო. ხო. თუ არა და ჩახვალ نيكოლოსთან ეგ, საბადაშვილი نيكოლოსთან და ისევ. ყველაზე ახლოს ეგ არის. ბედი შენი რომ იყო სკოლაში, თუ არა და რავი დაღელდები ქვემოთ სოფლის თავ ბოლოში. წავედი ხა დაგებშვიდობებთ, აბდგე მივდგე მოვდგე თორე ჰოპ და ჰოპ. მოკლედ ამ თაობაში, იმ თაობაში ყველგან იყვნენ ცუდები, კარგები, ისითები, ასეთები, ისეთები, ასეთები. ერთადერთი ადამიანებს გვავიწყდება ჩვენი მოვალეობები, ჩვენი უფლებები ვიცით, მოვალეობები გვავიწყდება და პატივისცემა გვავიწყდება და ეგ არის. წავედი. აბა ჰე. დღეს რა უყურე?